საახალწლო ღონისძიებას უმასპინძლა მარტვილმაც. ქალაქის ცენტრში მოეწყო სხვადასხვა დეკორაციები, განთავსდა ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასაღები სტენდები და ინსტალაციები. საღამო კონცერტითა და გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდა. მორიგ საახალწლო ღონისძიებას სამეგრელო დღეს წალენჯიხაში უმასპინძლებს. იდეალურად მიდის ყველაფერი. დღეს დილიდან მიდიოდა და უამრავი აქტიურობა. ძალიან ხალისიანია ერთობიან ბავშვების საზოგადოება და მოკლედ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას. უკვე ზედიზედ 3 წელია ალილო წინა საახალწლოდ ვიმყოფებით მარტვილში და ძალიან გვიხარია ეს ფაქტი, რომ უკვე ტრადიციად იქცა. მინდა მოგილოცოთ მარტვილელებს დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით დამდეგი შობა ახალი წელი. მივულოცოთ ჩვენს ქვეყანას. ყოველთვის სასიამოვნოა ამდენი ადამიანის ერთად ხილვა, ამდენი ბავშვების სიხარულის გაზიარება. ვულოცავ მარტვილელებს ესეთ ლამაზ საღამოს, უსურვებ ჯანმრთელობას პირველ რიგში, მშვიდობას.